თითქმის ყველა იგავი გაქვთ განხილული, რა თქმა უნდა, ბიბლიის კომენტატორების და წმინდა მამების მიხედვით. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო იყო მართასა და მარიამის იგავი და ქალის სახე ზოგადად ღვთისმეტყველებაში. მართას და მარიამის ეპიზოდია იქ, რომელიც მართლაც ისე აღიქმება მკითხველისთვის, როგორც იგავი. ეს იგავი არ არის, ეს არის სინამდვილეში მომხდარი ამბავი ლაზარეს, ცნობილი ლაზარეს, ჩვენთვის მით უმეტეს ხებაი და დიდებაი ქართული ენისა, ვინც იცის ხო, რატომ არის უმნიშვნელოვანესი, აი მისი დები არიან ესენი. მართა და მარიამი. სამშაბათს 20 საათზე გადაცემა ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. თუნდაც ის, რომ დედა ენაზე მუშაობთ და ერთ-ერთი პიონერები ხართ, პირველი, ვინც ეს აღადგინა და გააკეთა და იგივე სკოლებში დააბრუნა მამებთან ერთად და ბევრ სხვა თანამოაზრესთან ერთად, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია.